დილამშვიდობის, მოგესალმებით ყველას. მეგობრებო, არჩევნები დასრულდა. დასრულდა ჩვენი ქვეყნის, ჩვენი დედაქალაქის, თითეული თბილისელისა და საქართველოს მოქალაქის გამარჯვებით. ყველას გილოცავთ და გიხდით მადლობას. პირველ რიგში მადლობას უხდი თითეულ ჩემს თანამებრძოლს, ვინც უშუალოდ იყო ჩართული საარჩევნო პროცესში და დაუღალავად იშრომა იმისთვის, რომ არამხოლოდ მე ან ჩვენს პოლიტიკურ პარტიას, არამედ სამართლიანობას, მშვიდობას, სტაბილურობასა და განვითარებას გაემარჯვა. რა თქმა უნდა, უდიდეს მადლიერებას გამოხატავ ყველა იმ მოქალაქის მიმართ, რომელმაც დააფიქსირა საკუთარი პოლიტიკური პოზიცია და მხარი დაუჭირა ჩვენს პოლიტიკურ გუნდს. ახლა მინდა მივმართო ჩემს თბილისელებს. ერთხელ უკვე ვთქვი და კიდევ გავიმეორებ. ჩემთვის არ არსებობს ორი თბილისი. მე ამირჩია ამ ქალაქის უმრავლესობამ და ყველგან და ყოველთვის ვიქნები თბილისში მაცხოვრებელი უკლებლივ ყველა ადამიანის მერი. თითეული თბილისელის, თითეული მოქალაქის, ჩვენი დედაქალაქისა და ქვეყნის ინტერესების დამცველი. ეს ასეა, ასე იყო და რა თქმა უნდა ყოველთვის ასე იქნება. ამ არჩევნებით მჯერა ჩვენ საბოლოოდ დავასრულებთ ქართულ პოლიტიკაში დესტრუქციას. ერთმანეთისა და ქვეყნის მტრობაში გადაზრდილ დაპირისპირებას, ზიზღს, ბოღმას და რევანშის წადილს. ჩვენს ქვეყანას არა აქვს და არ უნდა ქონდეს ამაზე დასაკარგი დრო. ჩვენ ახალი ენერგიით და ახალი მომავალზე კიდევ უფრო მეტად ორიენტირებული მიზნებით და მიდგომებით წარსდგებით საზოგადოების წინაშე და ახალი ენერგიით შეუდგებით ამ ქალაქისა და ქვეყნის საქმის კეთებას. ამ მიზნების მისაღწევად კი ჩვენ თითეული თქვენგანის თანადგომა, ენერგია და გამოცდილება გვჭირდება. ჩვენ ყველა თბილისელი, საქართველოს ყველა მოქალაქე განსხვავებული შეხედულებების მიუხედავად უნდა გავერთიანდეთ ჩვენი ქვეყნისა და ქალაქის უკეთესი მომავლის საშენებლად. მე ამ საქმისთვის ყველაფერს გავაკეთებ და ამ საქმეში თითეული თქვენგანის გვერდში დგომა. დგომის იმედი მაქვს, რადგან ერთად შეუძლებელს შევძლებთ. ჩვენ თუ ერთად ვიდგებით, ჩვენი ქალაქი იქნება ყველაზე ლამაზი, მოწესრიგებული, მწვანე, ჯანსაღი, კეთილდღეობითა და სიცოცხლით სავსე. მე ამას პირდები თბილისელებს. ჩვენ, ჩვენი ერთიანობით შეგვიძლია შევქმნათ გაერთიანებული და ერთიანი საქართველო, ეკონომიკურად ძლიერი, განვითარებული სახელმწიფო, სადაც ადამიანები ბევრად, ბედნიერად და ერთმანეთის სიყვარულით იცხოვრებენ. ჩვენ ეს შეგვიძლია და ამას ყოველგვარი მტრობის გამორიცხვით, ერთმანეთის სიყვარულითა და პატივისცემით შევძლებთ. ერთად ყოველთვის გავიმარჯვებთ, გავიმარჯვებთ არა ერთმანეთზე, არამედ ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ხალხისთვის. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა.